ტყუპები იყვნენ. საოცარი ნიჭი აქვთ ტყუპებს. Tumts usakhelod sund khodnen da sund khodnen hairs. Hairs romelits ertmanetis sund kvidan tsrupes. Shangbats romelits dabadebis molodis ertvis. Magra aritsi. Arasodes aritsi turme. Khshirad bchops katsi da naklebat itsinis khmerti. Shemtkhovats eseme romelits giambot unda ert dilit mokhta. საშინელ და დაწყეულ დილით ზოგს ახსოვს კარგად, ზოგიც კიდევ იხსენებს ბუნდად. მოასკა და ქალაქს ნიახვარი იქ ქუხაცაზე. ყველაფერი კი ყველაფერი დაიწყო იმით, რომ 10 საათზე ყველაფერი დაიწყო ასე. ეძინას ტყუპებს, უცებ ფეხში ტკივილი იგრძნეს, ჩახკიდეს ხელი ერთმანეთს და მეორე ხელში სიფრთხილე შეკრეს. გაეღვიძათ მოშორდნენ სიზმრებს და უცებ ერთ ტყუპს ღვარად წასკდა ზურგიდან სისხლი და იფშუნა საფრთხე და მეორეს ერთ გვარად შეშლილს გადაეფარა ის პირველი თავისი ღვიძლი. გაგრძელდა ბრძოლა და ეს ბრძოლა არ ჰგავდა ბრძოლას. მათ მხოლოდ იმის ჰქონდათ შანსი დაეცვათ თავი. იფიქრეს კიდევ ერთი ძმის ანდის ყოლა. და როცა მაშინ როს კაცი ბჭობს და ღმერთი ტირის თავგან წირულად იძულებით საათზე 11 დაეცა ასე დაგეგმილად ორივე გმირი. დღე იყო ცივი, ქარი ფოთლებს ხეებში ხევდა. იყო პალატა, თეთრ ხალათით შევიდა მაცნე, გამოაღვიძა და ტკივილით გადაღრი დედას წარმატებული და მორიგი აბორტი ამცნობა.